Ახალციხის მუნიციპალიტეტის პირველობაზე ფეხბურთში ტურნირი დაიწყო. Ჩემპიონატი აწყურის სტადიონზე მიმდინარეობს. Შეხვედრის პირველ დღეს 4 საფეხბურთო მატჩი გაიმართა. წნისის, აწყურის, ვალისა და წყლუთის გუნდებმა მოწინააღმდეგე აგარის, სვირის, ორალისა და მინაძის გუნდები დაამარცხეს. Ტურნირში მონაწილეობას ახალციხის მუნიციპალიტეტში შემავალი სოფლების ახალგაზრდებით დაკომპლექტებული 16 გუნდი იღებს. Თამაში წრიული სისტემით მიმდინარეობს. Ფინალური შეხვედრა 26 მაისს გაიმართება და საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მიეწყება. Მონაწილეები სიგელებითა და საჩუქრებით დაჯილდოვდებიან. Ძალიან კარგი ტურნირი ტარდება სოფლებისთვის, ძალიან კარგი გუნდები არ და გახალისება არის ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვისაც. ძლიერი კონკურენტები გვეყოლება აუცილებლად, იმიტომ რომ კარგი ბიჭები არიან, გამთამაშებლები წავთ, ახალგაზრდები არიან, დარბიან და ვარჯიშობენ ყოველ დღე. Მაგრამ ჩვენს მომზადებულები ვართ, ჩვენს კარგი გუნდი ვართ და მე მგონი რომ წინააღმდეგობას გაუწევთ ერთმანეთს და კარგი თამაშები იქნება. დღეიდან დაიწყო ფეხბურთის ტურნირი, ჩვენ ვატარებთ დიდ ფეხბურთს და მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოების გუნდები მონაწილეობენ. ამჟამად მონაწილეობს 16 გუნდი, გაყოფილია 4 ჯგუფად, 4 ჯგუფი ითამაშებს. ფინალური თამაში ჩატარდება 26 მაისს და მიეძღვნება დამოუკიდებლობის დღეს და გამარჯვებული გუნდები დასაჩუქრებიან ფასიანი საჩუქრებით, სიგელებით. Got it! Keep going!